დღეს დავასრულეთ სამუშაო ამ სექტორში გავაკეთეთ სარწყავი, ამ სექტორშიც გავაკეთეთ სარწყავი, აქეთაც გავაკეთეთ, გავყავით ორ ნაწილად ამის მორწყვა და მესამე გავაკეთეთ ცალკე ამ ამეების წვეთოვანი, აი ეს ღობეზე რომ იყვება, ამის წვეთოვანი. და ეხლა განახებთ წინ რა გავაკეთეთ. აი აქაც წინა ეზოშიც სარწყავი დავასრულეთ. პატარ-პატარა რაღაცეები დაგვრჩა და ამას ხვალ მომავალ ხვალე დავასრულებთ. ნუ აქეთ დაგვრჩა მარტო სპრინკლერები დასაყენებლები, უნაკირები დაყენებულია. აქეთ მთლიანად დაყენებულია სპრინკლერები. დროებით ხვალემდე.